ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების ჯგუფის შეხვედრა მიმდინარეობს. ქართული მხარე დღეს რამდენიმე საკითხის დაყენებას გეგმავს. ეს არის ქართული მხარის მიერ კონტროლირებადი საჰაერო სივრცის დარღვევა, საოკუპაციო ზოლის გადმოწევა, უკანონო დაკავებები და მძევლების გათავისუფლება. უკვე 1 საათია მოლაპარაკება დაიწყო. ნინო ფისაძე ერგნეთიდან პირდაპირ კავშირზე სტუდიასთან. ნინო, ეთერში ხარ. დიახ, ორთვიანი შესვენების შემდეგ ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ჯგუფის წარმომადგენლები კვლავ შეიკრიბნენ. შეხვედრა ერგნეთში დაახლოებით 1 საათია მიმდინარეობს. ტრადიციულად შეხვედრის დაწყების წინ კომენტარი მხოლოდ ქართული მხარის წარმომადგენელმა გააკეთა. შეხვედრას პირველად ესწრება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი ირაკლი ბერაიამ იმ საკითხებზე ისაუბრა, რომელსაც ქართული მხარე შეხვედრაზე საკმაოდ მწვავედ დააყენებს. საუბარი იქნება საოკუპაციო ზოლის გადმოწევაზე და ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი საჰაერო სივრცის დარღვევაზე. ბოლო 2 თვის განმავლობაში საჰაერო სივრცის დარღვევის 3 ფაქტი დაფიქსირდა. ასევე ქართული მხარე დღეს კიდევ ერთხელ მოითხოვს საოკუპაციო ზოლის გადაკვეთის ბრალდებით დაკავებული მოქალაქეების გათავისუფლებას. შეხვედრის დაწყების წინ გახდა ცნობილი, რომ 2 დღის წინ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა გორში მცხოვრები 30 წლის გიორგი ვაშაგაშვილი დააკავეს. შეხვედრაზე კიდევ ერთხელ შეხვედრის პარალელურად ქართული მხარე კიდევ ერთხელ მოითხოვს ოკუპირებული ახალგორის ტერიტორიაზე მოკლური დავით ბაშარულის ექსპერტიზის გასაჯაროებას. ექსპერტიზა ოკუპირებულ ცხინვალსა და რუსეთის ფედერაციაში ჩატარდა, თუმცა ექსპერტიზის პასუხებს ქართული მხარე ამ დრომდე არ გაცნობია. დღევანდელ შეხვედრაზე საუბარი გვექნება ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით დაკავებული ჩვენი მოქალაქეების შესახებ, ისევე როგორც ეგრეთ წოდებული საზღვრის ამბრნიშნული ბანერებისა და მავთულხლართების უკანონო აღმართვის შესახებ. გვექნება საუბარი ასევე საფრენი აპარატების მიერ ცენტრალური ხელისუფლების კონტროლირებადი საჰაერო სივრცის დარღვევის ფაქტების შესახებ, ისევე როგორც ვისაუბრებთ გრიშან ალბანდოვის და ბაშარულის საკითხებზე. საოკუპაციო ზოლის გადაკვეთის ბრალდებით ამ დროისთვის ცხინვალის იზოლატორში საქართველოს 8 მოქალაქე იმყოფება. რა საკითხებს დააყენებს შეხვედრაზე ოკუპირებული ცხინვალის დე-ფაქტო რეჟიმის წარმომადგენლები ჯერჯერობით უცნობია, რადგან შეხვედრის დაწყების წინ მათ კომენტარი არ გაუკეთებიათ. დიდი მადლობა, ეს იყო ნინო ფისაძე და პირდაპირ ჩართვა ერგნეთიდან.